რიგით მე-12 კონფერენცია იხსნება საერთაშორისო კონფერენციას საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ხსნის მისასალმებელი სიტყვით რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. საკითხებზე რომლის მიმართაც ჩვენი მოწოდება და ჩვენი ორიენტაცია ურყევია რეალებს რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხის და თემის ირგვლივ. პირველი, ეს არის საქართველოს ხალხის ურყევი არჩევანი და ნება გახდეს ევროატლანტიკური გაერთიანების წევრი და ამ პროცესს ქართული მთავრობები ახორციელებენ დიდი მოწოდებითა და დიდი ერთგულებით. ამ პროცესის შემადგენელი ნაწილია ის წარმატებები, რასაც ქართული მხარე ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით აღწევს. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ საქართველო ნატოს თანამშრომლობა მართლაც მაღალი ხარისხით და მაღალი ინტენსივობით ვითარდება. ეს არის როგორც წოთნების პროგრამები, ეს არის როგორც პოლიტიკური დიალოგი, ეს არის ასევე ის ფორმატები თანამშრომლობისა, რომელიც ჩვენს ქვეყანას უყალიბდება ნატოს წევრ და ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან. მაგრამ ამ უმნიშვნელოვანესი პროცესის შემადგენელი არის მნიშვნელოვანწილად ასევე ის გმირობაც, რასაც ქართველი ჯარისკაცები, ქალბატონები და ბატონები, რომლებიც ატარებენ ფორმას, ახორციელებენ ბრძოლის ველზე. ეს უმნიშვნელოვანესი შემადგენელი არის ის მტკიცე საფუძველი, რითიც საქართველო აღრმავებს თავის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. დღეს არ შემიძლია თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ ხაზი არ გაუსვა მათ უდიდეს ღვაწლს, როგორც საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით, ასევე გლობალური უსაფრთხოების დაცვის მიმართულებით. დიდება იმ ჩვენ თანამემამულეებს, ვინც ბრძოლის ველზე ამღირებულებებისათვის თავისი სიცოცხლე ან ჯანმრთელობა დატოვა. ამ თვალსაზრისით საქართველო ვითარდება ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე, მაგრამ შემადგენელი, ან უფრო სწორედ შემაფერხებელი ამ განვითარების, რა თქმა უნდა, არის უდიდესი ფაქტორი, რომელიც საქართველოს სამეზობლოს კონტექსტში და საერთოდ გლობალური უსაფრთხოების კონტექსტში სულ უფრო პრობლემურ გამოწვევებს ქმნის. რუსეთის ფედერაციამ 2008 წელს აწარმოა მიზანმიმართული დაპყრობითი ომი საქართველოს წინააღმდეგ. ამ მიმართულებით ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ რუსულმა შეიარაღებულმა ძალებმა, და მე ხაზს უსვამ, რომ ეს იყო რეგულარული არმია, გადმოკვეთა საქართველოს საზღვარი და მოახდინა ჩვენი სამშობლოს 20%-ის ოკუპაცია. ხაზს უსვამ, რომ ეს იყო რეგულარული შემადგენლობა იქედან გამომდინარე, რომ ანალოგიურად, და ეს არ უნდა დაგვავიწყდეს, 90-იანი წლების დასაწყისში როგორც ხინვალის რეგიონში, ასევე აფხაზეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა ის, რასაც შემდეგ უკვე 2014-დან ფაქტიურად ჩვენ ყველა შეთანხმებულად ვეძახით ჰიბრიდულ ომს. ჰიბრიდული ომი მოისინჯა საქართველოში 90-იანი წლების დასაწყისში. მოხდა მისი შესაძლებლობების დახვეწა, მოხდა მისი, ასე ვთქვათ, უფრო ეფექტურად გამოყენების დახვეწა ბრძოლის ველზე, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს 90-იან წლებში ახალ ქართულ სახელმწიფოს, რომელიც ფეხს იდგავდა თავის იდენტობას თანამედროვე მსოფლიოში ადგენდა, აი იმ მომენტიდან საქართველოს სწორედაც რომ სამხედრო ძალის მეშვეობით, სწორედ ჰიბრიდული ომის მეშვეობით საქართველოს
ევროატლანტიკური საქართველოს დამოუკიდებელი არჩევანის შეჩერება ხდებოდა. ამას ვამბობ იმიტომ, რომ ხშირად 2008 წელს ლაპარაკობენ, როგორც თითქოს რუსეთის ლეგიტიმურ პასუხზე საქართველოს ნატოში ინტეგრაციასთან მიმართებაში. ეს ასე არ არის. და თითქოს რაღაცა ლოგიკა იყო საქართველოს ოკუპაციასთან მიმართებაში, იმიტომ რომ საქართველოს ჰქონდა გადაწყვეტილი ნატოში ინტეგრაცია და ამ თვალსაზრისით ჰქონდა დიდი წარმატება. ეს არის სრული პროპაგანდისტული ტყუილი, რომელიც რეალურად ძალიან აქტიურად მუსირებდა, მაგრამ რომელსაც ჩვენ ფარდა უნდა ავხადოთ. 2008 წელს იყო ერთ-ერთი ტალღა, რომელიც იყო ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. რეალურად რუსეთის პასუხი საქართველოს თავისუფლებაზე, საქართველოს დამოუკიდებლობაზე არის სამწუხაროდ სამხედრო აგრესია. ასეთი სამხედრო აგრესია არ განხორციელებულა მარტო საქართველოში. ასეთი სამხედრო აგრესია შემდეგ განხორციელდა სრული მასშტაბით უკრაინაში, როგორც ყირიმის ანექსიის, ასევე აღმოსავლეთ უკრაინის ოკუპაციის თვალსაზრისით და ამ კონტექსტიდან გამომდინარე კიდევ უფრო ნათლად გამოჩნდა ის მიზნები, რაც ამოძრავებდა რუსულ სახელმწიფოს, ამოძრავებდა და სამწუხაროდ ამოძრავებს რუსულ სახელმწიფოს თავის მეზობლებთან მიმართებაში. დღეს ჩვენ ასევე ვდგევართ ამ იგივე მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე. რუსული სამხედრო მანქანა და მისი მნიშვნელოვანი შემადგენელი პროპაგანდისტული მანქანა დღეს აქტიურია უკვე არა მარტო საქართველოში, არა მარტო უკრაინაში, არა მარტო იმაში, რასაც რუსული სახელმწიფო ახლო სამეზობლოს უწოდებდა, არამედ აქტიურია ფაქტიურად უკვე ნატოს წევრი ქვეყნების ტერიტორიაზე. ეს ის რეალობაა, რომელსაც ჩვენ ყველა მთვარე უნდა გაუსწოროთ და ის რეალობა, რომლიდანაც გამომდინარე ჩვენ უნდა დავსახოთ ჩვენი სამოქმედო და სამომავლო გეგმები. პროპაგანდასთან მიმართებით უმნიშვნელოვანესია გავიაზროთ, რომ დღეს რუსული პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც ყოველთვის წინაპირობა არის ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებზე გავლენის მოხდენის, არის თავის განვითარების აგრესიულ ფაზაში. როდესაც საბჭოთა კავშირის დემონტაჟზე ფიქრობდით, მაშინ ვერ წარმოვიდგენდით, რომ საბჭოთა კავშირის დასრულების, ვარშავის პაქტის დასრულების და კრახის შემდეგ 25 წლის თავზე საბჭოთა იმპერიის ნარჩენი ქვეყანა რუსეთის ფედერაცია იქნებოდა პროაქტიული თავის პროპაგანდისტულ საქმიანობაში. ამ პროაქტიულობას ჭირდება ადეკვატური და ორგანიზებული პასუხი. შესაბამისად, ასეთი შეკრებები, როგორცაც ჩვენ დღეს ვატარებთ, რომლებიც მშვენიერი ფორუმი არის ამ პროპაგანდისტულ მანქანისტვის პასუხების ჩამოსაყალიბებლად, უნდა იყოს ფუნდამენტი ერთიანი პოზიციის, ერთიანი მესიჯის, ყველა ერთიანი გზავნილის, ყველა იმ ქვეყნის კონსოლიდაციისათვის, რომელსაც ჯერა საერთაშორისო ურთიერთობების, საერთაშორისო სამართლის, ერის უფლების თვითონ განსაზღვროს თავის მომავალი, გაერთიანდეს ალიანსებში, გაერთიანდეს გაერთიანებებში და პრინციპში ჯერა, რომ საერთაშორისო ურთიერთობა უნდა წარმოებდეს არა სამხედრო აგრესიის, არამედ თანამშრომლობის ფონზე. ამ გაერთიანებას ღირებულებების და მესიჯების ირგვლივ, გზავნილების ირგვლივ აქვს პრინციპული მნიშვნელობა იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება, რომლისგანაც ჩვენ გვაქვს შეკვეთა იმისთვის, რომ გავხდეთ ევროატლანტიკური საზოგადოების წევრი, ჩვენი საზოგადოება, რომელიც მუდმივად მიმდინარეობს პროპაგანდისტული თავდასხმა იმისთვის, რომ შეარყიოს ეს იმედი, ჩვენი საზოგადოება, რომელმაც ძალიან ბევრი შესწირა და სწირავს ამ მიზანს, იყოს უფრო დარწმუნებული, უფრო მეტად ზურგგამაგრებული, როგორც ქართული სახელმწიფოს, ასევე პარტნიორი ქვეყნების მხრიდან. თვითონ მეგობრებო, ამ თვალსაზრისით ჩვენ დღეს გვაქვს რიგი გამოწვევები, რომელიც ჩვენთვის
გადასალახია და რომელშიც უნდა ვიყოთ გაერთიანებული. ეს არის ის გამოწვევები, რომლებიც უკავშირდება ურყევობას ჩვენი ნატოში ინტეგრაციის და ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანის. იმ წარმატებების ფონზე, რომელიც მე ნამდვილად არ შემიძლია აღვნიშნო და მადლობა არ უთხა თავდაცვის მინისტრს, რომელიც ძალიან აქტიურად მონაწილეობს როგორც რეფორმების, ასევე ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაღმავების თვალსაზრისით, მინდა აღვნიშნო და კიდევ ერთხელ გავიმეორო ის, რაც აქამდეც საჯაროდ მითქვავს. საქართველოს ახალი კონსტიტუციით, რომელიც სულ მალე ახლად არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციის მომენტიდან შევა ძალაში, წყვეტს ფუნქციონირებას უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური სტრუქტურა, უშიშროების საბჭო, რომელიც იყო წლების განმავლობაში ფორმატი და ფორუმი იმისთვის, რომ ქვეყანაში მიღებული იყოფილიყო პოლიტიკურად გაერთიანებული გადაწყვეტილებები ქვეყნის თავდაცვის უნარიანობასთან მიმართებაში. ასეთი სტრუქტურის არარსებობა ჩვენ სახელმწიფო სისტემაში არის ის სირთულე, რომელიც აღიარებული არის ჩვენი პარტნიორების მიერ. მეტიც, პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომელმაც კონსტიტუციაში შეწყვიტა ამ ფუნქციის, ამ სტრუქტურის არსებობა, თქვა, რომ ამ სტრუქტურის შემცვლელი სტრუქტურა იქნებოდა შემუშავებული და იქნებოდა შექმნილი და ქვეყანას არ ექნებოდა პერიოდი, როდესაც არ იქნებოდა ის ფორმატი, რასაც უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე თავდაცვის უნარიანობასთან მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილებების ადგილი ქვია. სამწუხაროდ ესე არ მოხდა. ჩვენ კიდევ ერთხელ წლის ბოლომდე გვეყოლება ახალი პრეზიდენტი, ჩვენ გვექნება ახალი კონსტიტუცია და ჩვენ არ გვექნება უშიშროების საბჭო. ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად წარმატებებისა თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების თვალსაზრისით თავდაცვის სამინისტროდან ან ქართულ ჯარში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მებრძოლების კვალიფიკაცია ყოველდღიურად იმატებს, მიუხედავად ამისა საჭირო არის და მიუხედავად იმისა, რომ ღმავდება ჩვენი კოორდინაცია ჩვენ პარტნიორებთან, აუცილებელი არის სტრუქტურა, სადაც უმაღლესი თანამდებობის პირები მიიღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ხას უსვავ არა ანალიტიკურ გადაწყვეტილებებს, არამედ ანალიტიკაზე დაფუძნებულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. გადაწყვეტილებებს, რომელიც შემდეგ გახდება საჭიროების შემთხვევაში პირდაპირი დირექტივა, როგორც თავდაცვის სამინისტროსთვის, ასევე გენერალური შტაბისთვის, ასევე სხვა უწყებებისთვის. იმიტომ რომ ჩვენი სამხედროები, რომლებიც გმირულად იცავენ საკუთარ სამშობლოს ყველაზე საშიში მტრის წინააღმდეგ, ისინი უნდა იყვნენ სრულად გამართულები თავიანთ ქმედებებში და იმ ბრძანებების აღსრულებაში, რომელიც მათ მიეცემა პოლიტიკური ხელმძღვანელობისაგან. ამიტომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, არ შეიძლება ქვეყნის არც ერთი დღით დატოვება ასეთი სტრუქტურის გარეშე. სამწუხაროდ ჩვენ არა ვართ ისეთი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ერთი დღე, ორი დღე, ან ერთი კვირა, ან ერთი თვე, ან ექვსი თვე წყნარად ხელი ფეხი ფეხზე გადაიდოს და დაელოდოს, რომ როდესღაც რაღაცა იქნება შექმნილი. მინდა მოუწოდო კოლეგებს, რომ სასწრაფოდ, ინტენსიურად ის დაპირება, რომელიც იქნა მიცემული, რომ უშიშროების საბჭოს ჩაანაცვლებს ახალი სტრუქტურა, იქნას აღსრულებული და ასეთი სტრუქტურა დახვდეს ახალ პრეზიდენტს და ახალ კონსტიტუციას. ეს ის რუტინაა, რომელიც გასაკეთებელია იმ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების ფონზე, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ამ თვალსაზრისით
აღმოებს. მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი დღები, იმედი მაქვს რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო შეკრება და იმ მიმართულებთან დაკავშირებით, რაც მოგახსენებთ, უფრო მეტი კონსოლიდაციის და უფრო მდგრადი პოზიციასთან მიმართებაში ჩვენ დღეს მერე იქნებით უფრო გაძლიერებული. მოგესალმებით ყველას და გისურვებთ წარმატებას თქვენ მუშაობაში. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი მამუკა ბახტაძე. დილა მშვიდობის, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ყველას, მოგესალმები საქართველოს პრეზიდენტს, თავდაცვის მინისტრს, ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობას, ჩვენს კოლეგებს, სტუმრებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. კეთილი იყოს თქვენი ჩამორძანება საქართველოში. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ჩვენი ქვეყნის პარტნიორებს და ერთგულ მეგობრებს ჩვენი ქვეყნის ხარდაჭერისთვის, თქვენი მტკიცე და თანმიმდევრული პოზიცია საქართველოს მიმართ გადამწყვეტია დემოკრატიული განვითარებისა და სახელმწიფო აღმშენებლობის გზაზე. მიგვაჩნია, რომ საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია უნიკალური რეგიონალური ფორუმია, რომელიც ბოლო 12 წლის განმავლობაში თავს უყრის მაღალი რანგის სტუმრებს მსოფლიოს ბევრი ქვეყნიდან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ კონფერენციაში მონაწილეობენ მაღალი რანგის ოფიციალური პირები, თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროს ექსპერტები, ასევე სამოქალაქო საზოგადოება, მედიისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლები, რაც უფრო საინტერესოს და მრავალხრივს ხდის ჩვენს ფორუმს. დღევანდელ კონფერენციაზე განსახილველი საკითხები, ფიქრობ, ძალიან აქტუალურია, რადგან ეხმიანება ბოლო დროს სოფლიოში მიმდინარე მოვლენებს. ევროატლანტიკური უსაფრთხოების, თავდაცვისა და რეგიონალური სტაბილურობის წინაშე მდგარი გამოწვევები იქნება განხილვის მთავარი საგანი. ამავე დროს დარწმუნებული ვარ, საომავლო პროგნოზებსაც გავაკეთებთ და დავსახავთ გამოწვევის გადასალახავ გზებსაც. გარდა ამისა, ასეთი ფორუმი უშუალოდ ჩვენთვის საუკეთესო შესაძლებლობაა ვესაუბროთ ჩვენს პარტნიორებს ქვეყანაში თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით მიღწეულ მნიშვნელოვან პროგრესზე, რაც საქართველოს კიდევ უფრო მეტად აახლოვებს ნატოსთან და ევროკავშირთან. მინდა სიამონებით აღვნიშნო, რომ დღეს მიღწეული სტანდარტები თავდაცვის ხარჯებისთვის გამოყოფილი მთლიანი შიდა პროდუქტის 2% და ასევე 20%-ამდე გაზრდილი დანახარჯები ძირითად თავდაცვის შეარაღებაზე სრულიად თავსებადია ნატოს მოთხოვნებთან. ამავე დროს გვაქვს ინიციატივები, რომლებიც მიმართულია ურთიერთთავსებადობის მაღალი ხარისხის უზრუნველყოფისკენ, ისევე როგორც ნატოს და პარტნიორი ქვეყნების მზადყოფნისა და მდგრადობის დონის ამაღლებისკენ და ზოგადად ნატოს გაძლიერებისკენ. ჩვენ მტკიცედ გვწამს, რომ საქართველოს ნატოსთან დაახლოება ქვეყანაში მშვიდობისა და უსაფრთხოების გარანტიაა და უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარებისთვის და ზოგადად ჩვენი რეგიონის სტაბილური განვითარებისთვის. აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა საქართველოს მიერ შეტანილ წვლილს მსოფლიო უსაფრთხოებაში, განსაკუთრებით კი ჩვენი სამხედროების სამაგალითო სამსახურს, რამაც სახელი გაუთქვა ჩვენს მეომრებს, როგორც უშიშარ და თავდადებულ ჯარისკაცებს. სოფლიოში მშვიდობაში მშვიდობისთვის ბრძოლას სამწუხაროდ ქართველი გმირი ჯარისკაცების სიცოცხლეს ემსხვერპლა. მინდა პატივი მივაგო მათ ხსოვნას, ასევე გამოჯანმრთელება უსურვო საერთაშორისო მისიებში დაშავებულ ჩვენ სამხედროებს. დღეს ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში ნატოს ჯარისკაცებთან ერთად 870 ქართველი სამხედრო მოსამსახურე ებრძვის ყველაზე დიდ გამოწვევას საერთაშორისო ტერორის, ხოლო ევროკავშირის ეგიდით ჩვენი სამხედროები იმყოფებიან ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასა და მალიში. მნიშვნელოვანია, რომ კონფერენციაზე განხილული იქნება როგორც გლობალური, ისე საქართველოს უსაფრთხოების გარშემო არსებული ვითარება და ტენდენციები, კონკრეტულად კი სამხრეთ კავკასიისა და შავი ზღვის კონტექსში. რა თქმა უნდა, უნდა ვიმსჯელოთ რეგიონალური უსაფრთხოების წინაშე მდგარ გამოწვევებზე, რაც პირველ რიგში გულისხმობს რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს ტერიტორიების განგზობით ოკუპაციას, ყირიმის ანექსიას და აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე ოკუპაციას, ასევე ჰიბრიდული ზემოქმედების მექანიზმებსა და სხვა რისკებს.
მე მსურს დღეს ამ ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ შევეხო საქართველოს ოკუპაციის თემას, როგორც უმწვავეს გამოწვევას ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს სამხედრო ინტერვენციიდან 10 წლის თავზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე პირდაპირ ვიტყვი, არის უმწვავესი ხარისხის ჰუმანიტარული კატასტროფა. რეგიონების მზარდი მილიტარიზაციის გამო სულ უფრო ღრმავდება დეპოპულაცია. კატასტროფულად ცირდება მოსახლეობის რაოდენობა. შექმნილია უმძიმესი პირობები ჰუმანიტარული, სოციალურ-ეკონომიკური და ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. მართლმხრართები ერთმანეთს აშორებს ოჯახებს და არღვევს ადამიანების ფუნდამენტურ უფლებებს. გრძელდება გატაცების, არაადამიანური და სასტიკი მოპყრობის, წამების და მკვლელობის ფაქტები. რუსეთი დღემდე არასრულებს 2008 წელს ხელმოწერილ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას, ხოლო საქართველოს შეთანხმება სრულად შეასრულა. ჩვენ ავიღეთ ამავე დროს ძალის არ გამოყენების პასუხისგებლობა. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ოკუპაცია და კანონიერების უხეში ხელყოფა, უსაფრთხოების მხრივ არსებული მძიმე ვითარება, მზარდი მილიტარიზაცია, ოკუპანტის მიერ გახშირებული სამხედრო სწავლებები და უკონტროლო იარაღის შემოტანა საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად რეგიონის სტაბილურობასა და უსაფრთხოებას. აქვე მინდა აღვნიშნო სრული პასუხისგებლობით, რომ ჩვენი პასუხი ამ გამოწვევაზე არის მხოლოდ მშვიდობა და საქართველოს განვითარება, საქართველოს შეუქცევადი ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. საქართველოს ხელისუფლებამ შეიმუშავა ახალი სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, რომლის მიზანია აფხაზეთსა და ცხილვანის რეგიონებში ჰუმანიტარული, სოციალური და ეკონომიკური პირობების გაუმჯობესება. ახალი ეკოსისტემის შექმნა ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ასევე საოკუპაციო ხაზებთან მცხოვრებ ადამიანებს შორის კონტაქტების წახალისება და ურთიერთობების აღდგენა. ასევე საერთაშორისოდ მნიშვნელოვანია საერთაშორისო საზოგადოების მტკიცე მხარდაჭერა რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პროცესში. საერთაშორისო თანამეგობრობა ერთიანი და პრინციპული უნდა იყოს სუვერენული ქვეყნების თავისუფლებისა და საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ურღვევობის პრინციპის სადარაჯოზე, რადგან საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმებისა და ადამიანის უფლებების დაცვა არის ერთადერთი გზა სოფლიოში იმისკენ, რომ უზრუნველყოფილი იყოს მშვიდობა და უსაფრთხოება. სწორედ ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს გავსი ქვეყნების უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად დაინერგოს ტოტალური თავდაცვის პრინციპი. დღევანდელი კონფერენცია გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ კიდევ ერთხელ ვიმსჯელოთ ამ პრინციპზე და შევაჯეროთ პოზიციები საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე, რაც საერთოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კონფერენციის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების კვლევით ინსტიტუტს, ჯეიმსტაუნის ფონდს, პენ ბაიდენის დიპლომატიისა და გლობალურობის ჩართულობის ცენტრს, მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციას, თავდაცვისა და უსაფრთხოების კვლევების გაერთიანებული სამსახურების სამეფო ინსტიტუტს. ბოლო წლებში ის პროგრესი, რაც გვაქვს ჩვენ ნატოში ინტეგრაციის გზაზე, არის მართლაც უნიკალური და მე მსურს ჩვენს მეგობრებს დიდი მადლობა გადაუხადო ამ მტკიცე მხარდაჭერისთვის. აქვე ცალკე მინდა აღვნიშნო იმ ძალიან დიდი წარმატების შესახებ, რაც ჩვენ ბოლო წლებში გვაქვს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, და მინდა გამოვეხმაურო რამდენიმე დღის წინ ბატონი ჯონ ბოლტონის ვიზიტს და ვფიქრობ, რომ აღნიშნული ვიზიტები და ბოლო დროს გახშირებული მაღალი დონის შეხვედრები კიდევ უფრო დაგვეხმარება, რომ ახალ დონეზე გადავიყვანოთ ჩვენი ურთიერთობები და ბუნებრივია ამ ურთიერთობებში თავარი მიმართულება იქნება სწორედ უსაფრთხოება და თავდაცვა. და ბოლოს მინდა მოგახსენოთ, რომ რამდენიმე დღის წინ მივიღე ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დინისგან წერილი, რომელშიც გენერალი მატისი მადლობას გვიხდის თავდაცვის სფეროში გატარებული რეფორმების გამო. წერილში ხაზგასმულია ჩვენი მთავრობის ძალისხმევა საქართველოს შეარაღებული ძალების ატოფნისა და მოდერნიზაციის საქმეში, რაშიც უდიდესი წვლილი მიუძღვის
საქართველოს თავდაცვის სამინისტროს და მე მინდა ჩვენს კოლეგებს თავდაცვის სამინისტროში და პირადად მინისტრს კიდევ ერთხელ გადაუხადო დიდი მადლობა იმ მნიშვნელოვანი პროგრესისთვის და იმ ძალიან ფუნდამენტური რეფორმების გატარებისთვის, რომელიც ჩვენ შევძელით გამოტარებინა ამ უწყებაში. ეს წერილი ჩვენთვის ამ სფეროში მიღწეული წარმატების კიდევ ერთი დასტურია. შესაბამისად მინდა სწორედ ის სიტყვები გამოვიყენო, რომელიც ამ წერილშია. საქართველომ დაამტკიცა, რომ ის არის ნატოს ყველაზე ერთგული და საიმედო პარტნიორი. გისურვებთ წარმატებულ მუშაობას, დიდი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ლევანი ზორია. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო აჭარის რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე, ბატონო ქართული შეიარაღებული ძალების გენშტაბის უფროსო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით გულითადად. წელს ჩვენ საქართველოს პირველი რესპუბლიკის დაარსების 100 წლისთავი ვიზეიმეთ. რესპუბლიკის, რომლის ხალხის ურყევი ნება იყო და პოლიტიკის პრიორიტეტი იყო დაემკვიდრებინა თავისუფალი, დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფო. ეს ნება ისტორიული ფესვებიდან მოდის, ეს მისწრაფება ყოველთვის ჰქონდა საქართველოს მოქალაქეს და ამ ნების და ამ პოლიტიკის განხორციელების სამწუხარო ფაქტს ჰქონდა ადგილი, როდესაც ბოლშევიკურმა რუსეთმა 1921 წელს დაიპყრო საქართველო. თუმცა ის მისწრაფება და ის მყარი ფესვები ყოველთვის არსებობდა და დამოუკიდებლობის აღდგენიდან ჩვენი მისწრაფება არის ურყევი, თუმცა მისწრაფებაში ჩვენ როგორც ცირე ერი დიდ გამოწვევებთან დასაპირისპირებლად ჩვენს წარმატებას ვხედავთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მტკიცე ურთიერთობაში და რასაკვირველია ჩვენი სტრატეგიული ამოცანების განხორციელება, რაც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში, ნატოში გაწევრიანებას, განხორციელებადია სწორედ ერთობლივი ძალისხმევით და ჩვენი ერთობლივი ნების სიმტკიცით. თუ რა რთულია ის გამოწვევები, რომელიც ამ გზაზეა ჩვენმა თაობამ 90-იანი წლების დასაწყისიდან, სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან თვალნათლივ ნახეთ, რომლის კულმინაცია იყო 2008 წელი და წელს სწორედ 10 წელია რუსეთის სამხედრო აგრესიიდან, როდესაც მან მოახდინა ჩვენი ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია, მაგრამ მიუხედავად ამ გამოწვევებისა, მიუხედავად აი ამ აგრესიისა, ჩვენი სტრატეგიული ამოცანა ურყევი რჩება და ჩვენ ვართ ამ მისწრაფებაში თქვენთან ერთად გამარჯვებულები და როგორც აქ თავში აღინიშნა, ამ ურთიერთობას გამყარება ჭირდება, სტრატეგიული კომუნიკაცია ჭირდება და სწორედ დღევანდელი ფორმატი ემსახურება სწორედ ამ მისწრაფების გამტკიცებას,
იმ გზაზე, რასაც ქვია სტრატეგიული ამოცანების განხორციელება. პირობითად ამ სტრატეგიული ამოცანების განხორციელების პროცესს ჩვენ უწოდეთ არასტრატეგიული მოთმინება, როგორც ეს ზოგჯერ გვესმის ცალკეული ექსპერტებისგან, არამედ სტრატეგიული მზადყოფნა, რომელიც გულისხმობს ყოველდღიურ თვითრეალიზების პროცესს ჩვენი დემოკრატიული ღირებულებების ინსტიტუტების გამტკიცების თვალსაზრისით და მათ შორის თავდაცვის სფეროში ნატო სტანდარტებთან დაახლოებისა და თავდაცვის უნარიანობის გამტკიცების თვალსაზრისით. ეს იყო პირდაპირ ჩართვა ბათუმიდან, უსმენდით ლევან იზორიას, საქართველოს თავდაცვისა და